უპირველეს ყოვლისა, სანამ უშუალოდ ჩვენი სარდნის ანატომიის შესახებ ვისაუბრებდი, მანამდე მე მინდა თითოეულ თქვენთან რას უთხრა, რომ ის სარდანი, რომელსაც ადამიანის ანატომია ქვია, სამედიცინო მეცნიერების ფუნდამენტს წარმოადგენს. Ადამიანის ანატომიაზე, ფიზიოლოგიაზე და ფიზიოლოგიაზე მთლიანად აშენებულია მთელი სამედიცინო მეცნიერება, მისი ცალკეული დარგები, ასე რომ თქვენ პირველად ჩვენ კათედრაზე მოგიხდათ შეხვედრა ამ საგანთან, რომელიც არამარტო ფუნდამენტია სამედიცინო მეცნიერების, არამედ გახლავთ საგანი, რომლის არცოდნის გარეშე ექიმობა არ არსებობს. Უფრო სწორად, Hippocrate თავის ფიცის ერთ ნაწილში ეუბნება ექიმს, ავალებს, რომ არ ავნოო, ავადმყოფს არ ავნოო და ანატომის არ მცოდნე ექიმი, ანატომის არ მცოდნე ექიმი კი აუცილებლად არა დახმარეა თვითონ ავადმყოფისათვის, არამედ ის აუცილებლად ავნებს თავისი სხვადასხვა საქმიანობით. Anatomias, თქვენ ბევრ ანატომიას ისწავლეთ სამედიცინო უნივერსიტეტში, მათ შორის პირველი, რომელიც ჩვენ დეპარტამენტში ჩვენ გასავლით, ეს არის ადამიანის ნორმალური ანატომია, მას მეორენაირად ნორმალურ ანატომიასაც ვეძახით, რამდენადაც ის სწავლობს ადამიანის ორგანის, ორგანოთა და ქსოვილთა სისტემებს ერთმანეთთან ურთიერთობაში, ასაკობრივ ასპექტში და ამასთანავე ერთად ნორმის მდგომარეობაში. Დანარჩენი, რომელსაც თქვენ შემდეგ კურსებზე შეისწავლეთ, ეს იქნება პათოლოგიური ანატომია, თუ ეს იქნება მიკროანატომია, თუ ეს იქნება ტოპოგრაფიული ანატომია, ესენი სწავლობენ პათოლოგიურად შეცვლილ ორგანოში მიმდინარე პროცესები, როგორ აისახება ამა თუ იმ ორგანოში. Მოდით ახლა ასე ვთქვათ, რომ თვითონ ამ სარგნის სწავლებისთვის მე მინდა თითოეულ თქვენთან რას გირჩიოთ, რომ უპირველეს ყოვლისა შეიძინოთ სახელმძღვანელოები, იმიტომ რომ ანატომია სახელმძღვანელოების გარეშე რა თქმა უნდა არის სწავლება და ანატომია ყოველდღიური მეცადინეობის გარეშე წარმოუდგენელია, რომ შეისწავლოს სტუდენტმა და ამასთანავე ერთად მე მინდა გითხრათ, რომ ეს არის ისეთი რთული საგანი, რომელსაც ყოველდღიურად მუშაობა უნდა, ყოველდღე უნდა იმუშაოთ. თქვენთვის ახლა ძნელი წარმოსადგენია, მაგრამ წლის ბოლოს თითოეულ თქვენთანაც დაახლოებით 3500 ტერმინი გეცოდინებათ ლათინურ ენაზე, ანუ იმ ენაზე, რომელი ენაც უკვე სალაპარაკო ენა არ არის და მეცნიერთა მიერ მკვდარი ენებად არის ჩათვლილი. Ეს გახლავთ სამედიცინო ტერმინოლოგია, რომლითაც აისახება ამა თუ იმ ორგანოს ფორმა, ამა თუ იმ ორგანოს ნაწილი, ამა თუ იმ ორგანოს სეგმენტი, სხვა. ყველაფერი ის, რაც ქაღალდზე გადადის მედიცინაში, თავისი შესაბამისი ტერმინები აქვს. აქ დიაგნოსტიკა მართლმხედველობაში, ორგანიზმის მდგომარეობა მართლმხედველობაში და თითოეული პროცესის აღწერა მართლმხედველობაში. Და ამას ყველაფერს თანდათანობით თქვენ შეისწავლით. მე მინდოდა თქვენთვის ერთი რამ მერჩია, რომ არავითარ შემთხვევაში არ ეცადოთ დაიზეპიროთ ეს საგანი. ამ საგანის დაზეპირება არ შეიძლება. ჩვენ, რომელმაც ამ კათედრაზე მუშაობაში დაახლოებით 40-45 უფრო მეტი წლების წინ გავატარეთ, თითოეული ლექციის მოსამზადებლად 1-2 დღე წინა დღეები გვჭირდება იმისთვის, რომ თქვენთან მოვიტანოთ მასალა. Ისმე კითხვა, რა არის ასეთი დაუძლებელი, ასეთი შეუსწავლელი, აი ანდა ასეთი რთული? მე გიპასუხებთ ერთ რამეს, რომ თანამედროვე ტექნიკის განვითარებამ, 21 საუკუნის დასაწყისმა, კომპიუტერული ტექნიკისა და ელექტრომაგნიტური რეზონანსული გამოკვლევების შედეგებმა მთლიანად შეცვალა ჩვენი წარმოდგენები ზოგიერთი ქსოვილის, ზოგიერთი ორგანოს და ზოგიერთი უჯრედის აღნაგობის თაობაზე. ასე რომ
ასე რომ მე უპირველეს ყოვლისა თითოეულ თქვენთან რაც მინდა ურჩიო რომ ინტენსიურად უნდა იმუშაოთ ამ საგანში რომ კარგად შეისწავლოთ და რა თქმა უნდა სახელმძღვანელოების დახმარებით ის სახელმძღვანელოები რომელიც ჩვენ მაღაზიაში იყიდება უნივერსიტეტის და ამასთანავე ერთად ბიბლიოთეკაშიც გახლავთ შეიძლებათ იმით ისარგებლოთ კი ბატონო ეხლა თვითონ უშუალოდ საგანს რაც ეხება სიტყვა ანატომია წარმოდგენილი გახლავთ ლათინური სიტყვიდან ანათემოს ანათემოს ნიშნავს ეს ანათემას არ ნიშნავს ანათემოს ნიშნავს ყვეთავ ესე იგი ვჭრივ ყვეთავ პირველმა ანატომებმა რომლებმაც ორგანიზმის გამოკვლევები დაიწყეს მან გაჭრის და გაყვეთის შედეგად სექციის შედეგად აკვირდებოდნენ თვითონ ორგანიზმში მიმდინარე პროცესებს თქვენთვის კარგად არის ცნობილი რომ ადამიანმა თავისი შეღწევა თავისი შესწავლა უხსოვარი დროიდან დაიწყო მაშინ როცა პირველყოფილ ადამიანს ფეხი გაეჭრა და იქედან სისხლი წამოვიდა წითელი სითხე იქედან დაწყებული თავის სხეულის შესწავლაში შესწავლით არის დაკავებული და დღეისათვის ამდენი საუკუნეების გავლის შემდეგ ამდენი წლების გავლის შემდეგ თითქმის შეუსავლელია ის ორგანიზმი რომელსაც ადამიანის ორგანიზმი ზვიფერ რას ნიშნავს თითქმის შეუსავლელია ეს იმას ნიშნავს რომ ადამიანი თქვენთვის კარგად არის ცნობილი რომელიც იმყოფება ევოლუციის ყველაზე მაღალ საფეხურზე ის ცხოველთა რიგის წარმომადგენელი გახლავთ მაგრამ ახლა ცხოველთან ადამიანის შედარება ცოლკად რთულია და ამიტომ მე ყოველთვის ასე ვამბობ რომ ადამიანის არის არსება რომელიც ევოლუციის კიბის ყველაზე მაღალ საფეხურზე დგას ის ფლობს ურთულ ეს ორგანიზმს ევოლუციის შედეგად მიღებულ ორგანიზმს რომელიც ცალკე სამყაროა ურთულესი სამყაროა რომელშიდაც მიმდინარე პროცესები ყველაფერი ისეა ერთმანეთთან დამოკიდებული რომ ერთმანეთისგან მათი გარჩევა განცალკევება ცალკე ძნელია სწორედ ამიტომ თქვენ მოიწევთ შესწავლა იმ ურთულესი სისტემებისა რომელიც სისტემებსაც ის შეისწავლეს საერთოდ გამომდინარე ადამიანი ანატომიის შესწავლის საგანი გახლავთ თვითონ ადამიანის ორგანიზმი. ადამიანის ორგანიზმი ჩვენ ადრე ვამბობდით რომ ადამიანის ანატომია სწავლობს ადამიანის ორგანიზმის გარდაცვალების შემდეგ გვამებზე დაკვირვების შედეგად მეოცე საუკუნეებში საშუალება მოგცა რომ შექმნილიყო ისეთი ტექნიკა რომ ცოცხალ ორგანიზმებზედაც მეწარმოებინა დაკვირვება და დღეს ვამბობთ რომ ადამიანის ანატომია იყენებს სხვადასხვა მეთოდებს ადამიანის ორგანიზმის შესწავლისა და შესაბამისად ის არამარტო გვამურ მასალას არამედ ცოცხალ ორგანიზმების შესავლითაც გახლავთ დაკავებული. კი ბატონო, ეხლა რა შეეხება ანატომიას თვითონ როგორც მეცნიერებას, ის არის მორფოლოგიურ მეცნიერებათა ერთი ნაწილი და ძირითადი ფუნდამენტი მორფოლოგიურ მეცნიერებათა. მასთან ერთად აი ამ ფუნდამენტში არის ფიზიოლოგია, არის მიკროანატომია და არის ბიოლოგია, რა თქმა უნდა, ეს უდიდესი მეცნიერება, რომელიც აერთიანებს თითქმის ყველაფერს იმას, რაზედაც ჩვენ უნდა ვისაუბროთ. ადამიანის ანატომიის კვლევის მეთოდები და სასწავლო მეთოდოლოგია და მიმართულებები ძირითადად ცვალებადია და საუკუნეების განმავლობაში იცვლებოდა კვლევის მეთოდები. რა მარცხედველობაში. ადრე ადამიანის ანატომია აღწერილობითი ხასიათის იყო. მხოლოდ აღწერა ხდებოდა, რომ მაგალითად თირკმელი თავისი ფორმით წააგავს ლობიოს მარცვალს. რომ მას აქვს ექსტრემიტას სუპერიორ და ექსტრემიტას ინფერიორ, ზედა და ქვედა ბოლოები, აქვს კარის მიდამო და აქვს ორი ზედაპირი, წინა და უკანა ზედაპირი. ეს არის აღწერილობითი ანატომია. მაგრამ მეოცე საუკუნის ბოლოს და დაახლოებით მეოცე საუკუნის 90-იანი წლებიდან უკვე შემოვიდა და ჩვენ ყველაზე ადრე, ჩვენმა უნივერსიტეტმა ეს დაიწყო, შესწავლა ეს გახლავთ ფუნქციური ანატომია. ფუნქციური ანატომია ნიშნავს იმას, რომ ადამიანის ორგანიზმის, არამარტო მთელი ორგანიზმის, არამედ მისი ცალკე აღებული ერთი ორგანოს შესწავლა ხორციელდება მის ფუნქციასთან ერთად.
ესედი ორგანოში სტრუქტურული ცვლილებები როგორ არის დამოკიდებული ფუნქციურ ცვალებადობაზე, აი ამას სწავლობს ის ანატომია, რომელსაც ჩვენ გასავლით, ანუ ფუნქციური ანატომია. ეხლა რაც შეეხება თვითონ ორგანიზმის აღნაგობას, თქვენთვის უკვე კარგად არის ცნობილი, რომ ძირითადად ცოცხალი ორგანიზმები შედგებიან ცოცხალი უჯრედებისაგან, უჯრედშორისი ნივთიერებებისაგან, უჯრედები და უჯრედშორისი ნივთიერების ერთობლიობა გვაძლევს ქსოვილს, ქსოვილთა ერთობლიობა გვაძლევს ორგანოს, ორგანოთა ერთობლიობა გვაძლევს სისტემას და სწორედ აქედან გამომდინარე ზუსტად ჩვენ სისტემური ანატომიის შესწავლას ვაპირებთ ახლა დავიწყეთ ეს. ახლა ანატომიის შესწავლის პრინციპები თვითონ, ანატომიის როგორც მეცნიერების პრინციპები, არ ჩამოთვლილია ძირითადად სამი პრინციპი. ადამიანის ორგანიზმი არამარტო ანატომიაში, არამედ სხვაგან თქვენ რასაც ისწავლეთ შემდეგ მორფოლოგიაში, განიხილება როგორც ერთიანი მთლიანი სისტემა, რომელსაც აქვს თავისი მარეგულირებელი სხვადასხვა სისტემები, რომელსაც ჩვენ ვისწავლით, და ეს ერთიანი მთლიანი სისტემა აუცილებლად განიხილება სტრუქტურული და ფუნქციური ურთიერთშესაბამისობიდან გამომდინარე. მეთქვენ მინდა გითხრათ ერთი რამ, რომ სტრუქტურული ცვლილებები აუცილებლად გამოიხატება ფუნქციურ ცვლილებებში. რაოდენობრივი ცვლილებებიც გადადის თქვენთვის კარგად ცნობილი თვისობრივი ცვლილებებში, მაგრამ ანატომიაში ასე არ ხდება, ადამიანში ასე არ არის. მაგალითად, ქალების ტვინის მოცულობა ნაკლებია მამაკაცების ტვინის მოცულობაზე, მაგრამ ეფექტურობის მიხედვით ქალების ტვინი უფრო ეფექტურია, ჩვენ ამას შემდეგში ვისწავლეთ ზოგიერთი სამუშაოს შესრულების დროს, ვიდრე მამაკაცის ტვინი. ესე იგი, რაოდენობრივი ცვლილებები თვისობრივში არ გადადის. აი მაგალითად, თქვენთვის შეიძლება არც გახსოვდეთ, მაგრამ იყო ასეთი ცნობილი პიროვნება ვლადიმერ ლენინი, ულიანოვი, ბელადი, მთელი კომუნისტების ბელადი. ლენინს ჰქონდა ტვინი დაახლოებით 750 გრამი მიკროცეფალიის დონეზე. მისი ტვინის წონა იყო მიკროცეფალიის, მაგრამ იყო გენიალური ფილოსოფოსის და ისტორიკოსის და საზოგადო მოღვაწეც. ესე იგი, მას არ უშლიდა ის მცირე ტვინი თავის მუშაობაში. ესე იგი, არ სტრუქტურულ ცვლილებებზე როდესაც არის ლაპარაკი და ფუნქციაში გადასვლაზე, ეს უშუალოდ ორგანოსში მიმდინარე პროცესებიდან გამომდინარე მისი სტრუქტურულ ცვლილებაზეა საუბარი, რომელიც მის ფუნქციაში გამოიხატება. ეს რაოდენობრივი და თვისობრივში, მოდით ასე ვთქვათ, ყოველთვის არ გადადის. რაც მთავარია, ორგანიზმისა და გარემოს ურთიერთ შესაბამის პერიოდულობაში უნდა იქნას ეს ყველაფერი განხილული. საერთოდ ადამიანის ორგანიზმში არცერთი პროცესი არ მიმდინარეობს ისე, რომის გარემო პირობებზე არ იყოს დამოკიდებული. ადამიანის ორგანიზმში მიმდინარე ყველა პროცესი განპირობებულია გარემო პირობებით. იცვლება გარემო პირობებში წნევა, ეცვლება ადამიანსაც მუშაობის რეჟიმი, იცვლება ტემპერატურა, იცვლება მისი მუშაობის რეჟიმი. მაღალი აორთქლების შემთხვევაში წყალი გამოიყოფა დიდი რაოდენობით, ადამიანს ეცვლება თავისი სხეულის მუშაობის რეჟიმი. ზედმეტი გაღიზიანების შემთხვევაში, მზის სხივების გაღიზიანების შემთხვევაში ეცვლება სხეულის მუშაობის რეჟიმი. ამიტომ ადამიანის ორგანიზმი გარემო პირობებთან მუდმივ შეგუებადობის პროცესში იმყოფება და ეს ასე უნდა იქნას განხილული მორფოლოგიურ მეცნიერებებში. ეხლა არ ჩამოთვლილია და თქვენ შემწირშიდაც ნახავთ ადამიანის ანატომიის სხვადასხვა მიმართულებებს. ეს გახლავთ პლასტიკური ანატომია. პლასტიკური ანატომია გახლავთ ანატომია, რომლითაც ძირითადად სპორტსმენები და მხატვრები არიან დაკავებული, ისინი გარეგანი ფორმის და პლასტიკის შესწავლას უთმობენ მთელ ძირითად მუშაობის ნაწილს. ამასთანავე ერთად ისინი დინამიურ ანატომიასაც სწავლობენ, რაც მოძრაობაში გამოხატული ცვლილებებით არის განპირობებული. მოდით ახლა აი ამ პლასტიკურ ანატომიაში რომ ამბობთ, აქ ერთი ასეთი ფრაზა დავტოვოთ, რომელიც შემდეგ ლექციებზე ჩვენ წინ დაგვხვდება. არ იფიქროთ, რომ ადამიანის ორგანიზმში რაიმე ერთმანეთის სიმეტრიულია.
არავითარი ნაწილი, არცერთი ნაწილი, არცერთი უჯრედი, არცერთი ორგანო ერთმანეთის სიმეტრიულად არ არის განლაგებული. Რა ასიმეტრიული გვაქვს თვალები? Დიახ, ასიმეტრიული თვალები გვაქვს, მაგრამ იმდენად არის, რომ ჩვენ გარეგნულად მას ვერ ვამჩნევთ, სანამ მისი ნორმა არ და სანამ მის ნორმის ზღვარს არ გადაცდება. Რაც შეეხება ამ სიმეტრიულობის და ასიმეტრიულობის საკითხს, თქვენთვის შეიძლება იყოს კარგად ცნობილი იყო ასეთი მათემატიკოსი მეცნიერი ფიბანაჩი, რომელმაც ფიბანაჩის რიგი წარმოადგინა. ფიბანაჩის რიგი სხვა არაფერია, თუ არა და ციფრებია დალაგებული 1, შემდეგ მოდის 2, შემდეგ იქნება 3, შემდეგ მოდის 5, შემდეგ იქნება 8, ესე იგი ბოლო 2 ციფრის ჯამი, ბოლო 2 ციფრის ჯამი. Აი ეს ფიბანაჩის რიგი გახლავთ, რომელზედაც არის აწყობილი მთლიანად ყველა ცოცხალი ორგანიზმის, ეს იქნება მცენარე თუ ეს იქნება ცხოველი, ყველა ცოცხალი ორგანიზმის აღნაგობის თავისებურებები. გასაგებია? მაგალითად, ხეზე თუ გინდათ ფოთლების დათვლა, პატარა ტოტზე თუ გინდათ ფოთლების დათვლა და გაიხსენებთ ფიბანაჩის რიგს, მაშინვე დარწმუნდებით, რომ ერთის და ორის შემდეგ აუცილებლად მოდის 5 და შემდეგ მეორე ნაწილში აუცილებლად მოდის 8. გასაგებია? ეს აი ასეთი ფიბანაჩის რიგი. ასე არის ადამიანის ორგანიზმშიდაც მოცემული სხვადასხვა და სწორედ ამიტომ მოდით ასე ვთქვათ, რომ ადამიანის ორგანიზმში არსებული ორგანოები ფუნქციურ ასიმეტრიაში იმყოფებიან. ეხლა მეორე ლექცია თქვენ რომელიც გექნებათ, ამ მეორე ლექციაზე საუბარი გახლავთ იმაზე, რომ ხერხემალი ზარდგას ზუსტად შუაში და მარჯვენა მხარე და მარცხენა მხარე ადამიანებში ერთმანეთისაგან განსხვავებულია. ძალის მხარე და ძალის მომენტი სხვადასხვა აქვს, იმიტომ რომ სიგრძეა სხვადასხვა. გასაგებია? კი ბატონო. ეხლა რაც შეეხება ანთროპოლოგიას, ანთროპოლოგია გახლავთ მეცნიერება, რომელიც სწავლობს უბრალოდ ანატომიის მიმართულება ერთ-ერთი, რომელიც სწავლობს ორგანიზმისა და ორგანოთა ფიზიკურ მდგომარეობას, მის ზომებს და ზომების ცვალებადობას ასაკობრივ ასპექტში და გარდა ამისა არამარტო ასაკობრივ ასპექტში, არამედ რასობრივი კუთვნილების შესაბამისად. დინამიური ანატომიაზე უკვე გესაუბრეთ, რენტგენო ანატომია. რენტგენო ანატომია მის შემდეგ იქნა შემოღებული, რაც რენტგენის სხივები იყო აღმოჩენილი და მივიღეთ შეგვეფნა წარმოდგენა ჩვენ იმ ძვლების შესახებ, რომელიც ადამიანის ორგანიზმის საყრდენ მომძრავებელი აპარატის ერთ-ერთ დიდ ნაწილს, ანუ საყრდენ ნაწილს წარმოადგენს. შედარებითი ანატომია, ეს არის უძველესი, ერთ-ერთი უძველესი ანატომიის მეცნიერებაში არსებული დარგი. რას ნიშნავს? ადამიანის ორგანიზმის თავისებურებებს ადარებდნენ ცხოველის ორგანიზმის თავისებურებებს, ან სწავლობდნენ ცხოველთა ორგანიზმის თავისებურებებს და ადამიანის ორგანიზმთან შედარებით სწავლობდნენ სხვაობას და სწავლობდნენ მასთან ერთად მის მსგავსებას. ეხლა მაკროანატომია და მიკროანატომია. მოდით ვთქვათ, რომ მიკროანატომია გახლავთ ციტოლოგია და ჰისტოლოგია, რომელიც მიკროსკოპში სწავლობს ქსოვილებს. მაკროანატომია გახლავთ ის ანატომია, რომელსაც ჩვენ თქვენ გასავლით, რომელიც მაკროსკოპული პრეპარატებისა და მაკროსკოპული კვლევის მეთოდებით სწავლობს ადამიანის ორგანიზმის აღნაგობას. რაც შეეხება კომპიუტერულ ტომოგრაფიას, ეს მე-20 საუკუნის ბოლოს წამოვიდა ელექტრომაგნიტური რეზონანსით ადამიანის კვლევას მე-20 საუკუნის ბოლოა და ეხლა იწყება საფუძველი და ჩაეყარა უკვე საფუძველი ანატომიის სულ ახალ მიმართულებას, რომელიც ნანოანატომიის სახელწოდებით არის ცნობილი და ეს თითქმის მთლიანად განსხვავდება დანარჩენი ჩვენთვის აქამდე არსებული ანატომიის მეთოდებისა. რაც შეეხება ისტორიას, ანატომიის განვითარების ისტორიას, მოდით ასე გავაკეთოთ, რომ ეს ანატომიის განვითარების ისტორია კარგად არის მოცემული ჩემს პირველ ტომში ადამიანის ანატომიაში და თქვენ ის წაიკითხავთ, რომ როდის აღმოცენდა ეს ძველ საბერძნეთში, რო აღმოცენდა, ვინ იყო თავის სათავეებთან, ვინ იდგა ანატომიის აღმოცენების სათავეში და მე-3 საუკუნეში უკვე ჰეროფილეს
მიერ იყო პირველი ტრაქტატი შექმნილი ანატომიაში და ეს ითვლება მამად თვითონ ანატომიის განვითარებისა. შუა საუკუნეებში ანატომია კერძო ძალიან უფრო მეტად განვითარდა. შუა საუკუნეებამდე შესაძლებელია ჩაითვალოს ცოტა ბნელი პერიოდი იყო სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, ვინაიდან ეკლესია უშლიდა გვამების გაკვეთას და ამიტომ მორფოლოგიური კვლევები არ მიმდინარეობდა. შუა საუკუნეების ბოლოსთან დაიწყო განვითარება ავისენას კანონები, იქნა მედიცინის კანონები შექმნილი და რომელმას დიდი წვლილი შეიტანა თვითონ ანატომიის განვითარებაში. ასევე არის ანდრია ვეზალიუსი, ამას თანდათანობით ვისწავლეთ ჩვენ, როდესაც შემდეგ ცალკეულ ნაწილებს განვიხილავთ. ასევე ევოლუციის თეორიასთან არის დაკავშირებული თვითონ ანატომიის განვითარება. ევოლუციის თეორიამ გარკვეული ცვლილებები შეიტანა თვითონ მის განვითარებაში და სულ სხვა კუთხით დაგვანახა თვითონ ადამიანის ორგანიზმის განვითარება. ეს ყველაფერი მოცემული გაქვთ წიგნებში და ამიტომ ნება მიბოძეთ ამაზე დრო არ დავკარტო. ეხლა დავიწყოთ თვითონ უშუალოდ ადამიანის ორგანიზმის უმნიშვნელოვანესი ნაწილის. თქვენთვის კარგად არის ცნობილი და სკოლაშიდაც გაქვთ შესავლილი ეს უმცირესი ნაწილი ადამიანის ორგანიზმისა, რომელსაც უჯრედი ჰქვია. მოდით ასე დავიწყოთ უჯრედზე საუბარი. რამოდენიმე საუკუნეა უკვე, რაც უჯრედის შესწავლა მიმდინარეობს. დღეისათვის უჯრედის შესახებ თითქმის არაფერი ვიცით. კი ბატონო, სკოლაშიდაც გასავლეს თქვენ, რომ არსებობს ცხოველური უჯრედი, არსებობს მცენარეული უჯრედი. ცხოველური უჯრედი იმით განსხვავდება მცენარეული უჯრედისაგან, რომ აპკი არა აქვს, უფრო სწორად გარსი არა აქვს. გარსი აქვს მცენარეულ უჯრედს, ცხოველურ უჯრედს გააჩნია აპკი. რომ უჯრედში აუცილებლად არის ბირთვი, გოლჯის აპარატი, მიტოხონდრიები, ეს ყველასთვის კარგად არის ცნობილი, ხო? და ეს რიბოსომები იცით თქვენ. მაგრამ თვითონ ის პროცესები, რომელიც უჯრედში მიმდინარეობს, ეს იმდენად ურთულესი პროცესებია, რომ იმის წარმოდგენაც კი თვითეულ უჯრედში, იმის წარმოდგენაც კი ჩვენ იმის შთაბეჭდილებას გვაძლევს, რომ მართალაც არაფერი არ ვიცით აი ამ უჯრედის შესახებ. მაგალითად მე თუ იმას გეტყვით, რომ დროის ნებისმიერ მომენტში, ნებისმიერ წამს უჯრედის სხვადასხვა ადგილზე 1000-ზე მეტი სხვადასხვა რეაქცია მიმდინარეობს. ნახეთ, უჯრედის სხვადასხვა ნაწილში 1000-ზე მეტი სხვადასხვა რეაქცია მიმდინარეობს. ეხლა თქვენთვის კარგად არის ცნობილი, რომ რეაქციაში მონაწილე ორი ნივთიერება მაინც აუცილებლად საჭიროა, ხო, ქიმიიდან? ორს დაემატება კიდე სპეციალური ნივთიერება, რომელიც კატალიზატორია რეაქციის. ეს 1000 დაამრავლეთ ორზე, ეს 2000-ია უკვე. 2000 კატალიზატორის დაემატეთ 3000. 3000 ნივთიერებაა ჩართული მყისიერად, წამიერად მიმდინარე რეაქციაში, რომელიც იწყება თუ არა, მაშინვე მთავრდება და კიდევ ახალი რეაქცია იწყება. თვითეულ უჯრედში ცალცალკე აღებული. ნახეთ, ამ სლაიდზე ძალიან კარგად არის წარმოდგენილი ერთი რამ. ნახეთ, რომ იმ ცხოველურ უჯრედს, რომელიც მცენარისაგან იმით განსხვავდებოდა, რომ მას ჰქონდა აპკი გარსისა, თურმე აი ამ აპკში არის დარჩენილი აი ასეთი ტრანსმემბრანული პროტეინებისაგან წარმოდგენილი აი ასეთი ხვრელები. ეს ტრანსმემბრანული პროტეინებისაგან ამოვსებული ეს ხვრელები თურმე სხვა არაფერია, თუ არა და ჩვეულებრივი კარები, რომლითაც უჯრედში უნდა შევიდეს ნივთიერებები და უჯრედიდან უნდა გამოვიდეს ნივთიერება. მაგრამ თუ იმას გეტყვით, რომ თვითეულ კარს ერთი კარის კაცი უდგას გარედან და ერთი ჩირნიდან, ესე იგი ორზე გამრავლდება ის რიცხვი, რომელსაც მე ახლა გეტყვით, ხო? ერთი გარედან, მეორე ჩირნიდან. ეს კარის კაცი მაშინ გააღებს კარებს, როცა ის ნივთიერება მოვა, რომელიც აი ამ კარში უნდა გავიდეს აუცილებლად, და ქვედა კარის კაცი მაშინ დახურავს იმ კარებს, როდესაც ჩირნიდან უკვე გამოვიდა გარეთ ის ნივთიერება, რომელიც უჯრედ ჩირნით აღარ უნდა იყოს და უჯრედ შორის სივრცეში გადავიდეს.
გასაგებია? ეხლა თუ ამას დავამატებთ იმას, რომ თითეულ ერთ უჯრედს, აი ასეთი ტრანსმემბრანული პროტეინებისაგან ამოვსებული კარებები 1 მილიონზე მეტი აქვს, მაშინ 2 მილიონი ტრანსტაცი ყოფილა, ანუ რეცეპტორი ყოფილა დარაჯა დაყენებული, რომელიც მუდმივად დგას და იმ კარში ზუსტად იმ ნივთიერებას გაატარებს, რომელიც უჯრედს საჭიროებს, რომელიც უჯრედს მოითხოვს და იმას გამოუშვებს იქიდან, რომელიც საიდანაც უჯრედი გამოიყოფა. Უჯრედი რასაც გამოყოფს. Ეხლა მე ერთი სქემა მინდა, ეს ჩემი სხვა ლექციიდან არის გადმოტანილი და იმ ლექციას გეტყვით მერე, თუ დაგაინტერესებს, რომ მოусმინოთ. ასეთი მეცნიერი გახლავთ, მიშელ დენტონი, ეს არის ამერიკელი მეცნიერი, დაკვირდით ახლა ამ სქემას. და მიშელ დენტონმა თქვა ასეთი რამ, რომ ჩვენ თუ გვინდაო უჯრედი კარგად შევისწავლოთო და პრაქტიკულად წარმოვიდგინოთო უჯრედში რა პროცესები მიმდინარეობსო, მოდით ასე ვთქვათო, რომ ერთი უჯრედი უნდა გავზარდოთ ისეთი ზომის უნდა გახდეს, როგორიც ნიუ-იორკიაო, და აი ამ უჯრედში შიგნით ყველა ის შენობები იქნება, რომელიც ნიუ-იორკშიაო, და ის მოსახლეობა 18 მილიონამდეა, რომელიც ნიუ-იორკშიაო, მაგრამ ყველა ის, რომ აღწეროთო, რაც ამ უჯრედში შიგნით მიმდინარეობს და რა პროცესებიც არისო, მოსახლეობის დაორმაგება გჭირდებაო. გასაგებია? ნახეთ, რამდენი წარმონაქმნია ერთ უჯრედში თვითონ შიგნით, სადაც ის 1000-ზე მეტი რეაქცია მიმდინარეობს. მან საოცარი რამ თქვა და თქვა კი არა, ნახა და შემდეგ სქემატურად გამოხატა. ნახეთ, აი არ წარმოდგენილი არის უჯრედის ცილოვანი ტუმბოს სქემა. მან თქვა, რომ უჯრედში რამოდენიმე 1000 ცილოვანი ტუმბო არისო, რომელს ბრუნვათა რიცხვი, ბრუნვის რიცხვი, ნახეთ რა წერია? 12000-ია წამში. ტუმბოს ღუზის ბრუნვის რიცხვი არის 12000 წამში. მაშინ როდესაც დღევანდელი ტექნიკის პირმშო ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი ძრავა, რომლითაც კოსმოსური ხომალდები არიან აღჭურვილი, მათი ბრუნვის რიცხვი 6000-ია მარტო წამში. ესე იგი, თითოეულ უჯრედში რამოდენიმე 1000 თვითონ აი ასეთი ტუმბო ყოფილა, რომლის საშუალებითაც ხორციელდება აი ეს ყველაფერი, რაც მე გითხარით, აი ასეთი ბრუნვათი რიცხვი და ეს ტუმბო გადაისვრის იქ წარმოქმნილ და დაშლილ ახალ ცილებს. წარმოგიდგენია ცირთულე თვითონ აი ამ უჯრედის აღნაგობისა. ეხლა მოდით ამას დავამატოთ ერთი რამ, ასეთი განმარტება, რომელიც მეჩნიკომა და პავლომა თქვეს. პავლოვი ამბობდა, რომ უჯრედიო სხვა არაფერია, თუ არადო ჩვეულებრივი პარტიო ნახევრად სავსე წყლითო. მეჩნიკომმა თქვა, რომ ნახევრად სავსე წყლით კი არის სავსე ჩვეულებრივი ეს პარტიო, მაგრამ ამ წყალში კიდე არის რაღაც წარმონაქმნები და რთული აღნაგობის არის. აი ეს იყო მე-20 საუკუნის დასაწყისი. ეს არის მე-20 საუკუნის ბოლო თვითონ შესავლაში. და მიუხედავად ამისა, რომ მე-20 საუკუნის ბოლო ეს არის, ანუ ის სახელმძღვანელო ის წიგნია, რომელიც დალტონმა გამოუშვა უჯრედის აღნაგობის თაობაზე, მე მაინც გეტყვით, რომ არ თითქმის არაფერი შესავლილი არ არის და ამაში დარწმუნდებით. ეხლა თქვენ პატარა აი ასეთ კლიპს გაჩვენებთ, ნახეთ. ნახეთ ეხლა ერთ უჯრედში მიმდინარე პროცესები. ჯერ ეს ერთი, ამასთანავე ერთად მე მინდა გითხრათ, რომ არ წარმოდგენილი გახლავთ უჯრედული ცალკეული ნაწილები, ცილოვანი კომპლექსები. ეს ცილოვანი კომპლექსები გახლავთ ყველაფერი ის, რაც რისი საშუალებითაც მიმდინარეობს უჯრედის სიცოცხლე და პროცესები, რომელიც მასშია. სხვადასხვა სახის და სხვადასხვა მნიშვნელობის ცილები წარმოიქმნება. ეს სხვადასხვა მნიშვნელობის და სხვადასხვა ცილები მყისიერად იშლებიან და მყისიერად ახალის წარმოიშვება. მე მინდა ეხლა ავე დაიმახსოვროთ თქვენ, რომ ადამიანის ორგანიზმში შედის საკვებთან ერთად ღებულობთ ნახშირწყლებს, ცილებს და ცხიმებს. აი აქედან ორი გროვდება, ეს არის ცხიმები და ნახშირწყლები, ცილები არ გროვდება.
ცილები წარმოიქმნება, იშლება, ახალი ცილები მიიღება და მუდმივი განახლების პროცესია. აი არ სისტემატურად წარმოდგენილი გახლავთ თვითონ ერთ უჯრედში მიმდინარე პროცესები როგორ ხდება ტრანსპორტირება ერთი ადგილიდან მეორე ადგილზე. ახლა თქვენ აი არ თუ კარგად დაუკვირდებით ნახავთ რომ არსებობს სპეციალური ცილები რომლებსაც დავალებული აქვთ გადაიტანონ სხვა მოლეკულები და ატომები ერთი ადგილიდან მეორე ადგილზე. შირნი წარმოდგენილია აბსოლუტურად უცნობი სამყარო, რაღაც კოსმოსი, რომლის ათვისებაც მხოლოდ ეხლა დაიწყო და შესაძლებელია ტექნიკა არ გვაძლევს კიდე იმის საშუალებას, რომ აი ეს ცოცხალ უჯრედში მიკროსკოპის და ელექტრონული მიკროსკოპის დონეზე იქნა შესავლილი. აქ არის სატრანსპორტო სისტემა, ცალკე მომარაგების სისტემა, ცალკე გამოყენების სისტემა, ცალკე სხვა. მოდით ეხლა ამაზე ბევრ დროს ნუ დავხარჯავთ და შემდეგ სლაიდზე ვნახოთ. ეხლა უჯრედები ადამიანის ორგანიზმში სხვადასხვა ფორმის, სხვადასხვა ზომის არის. აი მაგალითად არ წარმოდგენილი გახლავთ ლეიკოციტი, რომელიც ბაქტერიოფაგის უნარს აწარმოებს. აი ეს უჯრედები, რომლებიც ადამიანის ორგანიზმშია, ნახეთ აი ამ სლაიდზე ჩანს, რომ ეს უჯრედი ერთი გარემოდან მეორე გარემოში გადავიდა. მაგალითად ლეიკოციტები ტოვებენ კაპილარის სანათურს, გამოდიან კაპილარის სანათურიდან გარეთ, მაშინ როდესაც მიკრობები შემოიჭრება ადამიანის ორგანიზმში და მას ებრძვიან ლეიკოციტები მარტო მოხედულობაში და შემდეგ ისინი ისე ბრუნდებიან. კაპილარიდან გარეთ ვერ გამოდის ერითროციტი, მხოლოდ ლეიკოციტი გამოდის კაპილარიდან გარეთ. ამას განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს. ეს ყველაფერი უჯრედული სისტემა ყალიბდება ჩანასახის განვითარების დონეზე, ჩანასახოვან პირობებში იწყება მისი განვითარება და მე ერთი რამ მინდა გითხრათ, რომ ჩანასახის განვითარება, აი აქ ორი კვირის პირველი სურათი გახლავთ, დაახლოებით ერთი კვირის ჩანასახი. აი ამ ჩანასახში უკვე ფეთქავი გულიც არის, აი აქ ზონა სადაც გული წარმოიქმნება ჩანასახში, წარმოშებულია უკვე ერთი კვირის ბოლოს, მეათე დღეზე წარმოიქმნება, მაგრამ პროლიფერაციას აქვს ადგილი, უჯრედთა გამრავლებას აქვს ადგილი და ტემპი რომ გითხრათ უჯრედის გამრავლებისა, ნახეთ რა საინტერესოა, 250,000 ერთ წამში წარმოიქმნება უჯრედი. ეხლა მოდით ჩვენ ვთქვათ ასეთი რამ. ადამიანის ორგანიზმში საერთოდ 25 ტრილიონი უჯრედია. 25 ტრილიონი უჯრედი, ეს დაახლოებით წარმოუდგენელი სიდიდის ციფრია. ამასთანავე ერთად მე ეხლა გეტყვით ერთ რამეს. ამ უჯრედებიდან უშუალოდ ადამიანისთვის, ადამიანის უჯრედი გახლავთ მხოლოდ 1/3, დანარჩენი სხვა უჯრედები გახლავთ, ეს არის მიკრობები, ეს არის ვირუსები, ეს არის სხვადასხვა წარმონაქმნები, რომლებიც სოკოების მილიონობით სახეობა, რომელიც ცხოვრობენ ადამიანის ორგანიზმში და ამას ჩვენ ცალკე ვისწავლეთ. ესე იგი, ეს 25 ტრილიონი უჯრედი მუდმივად ხდება ამ უჯრედების განახლების პროცესში. სიცოცხლის ხანძლიობაო, ნახეთ არ დაგიწერეთ მე, რომ სიცოცხლის ხანძლიობა ძირითადად 78 დღე, რაო, სიცოცხლის 78 საათიდან 100 დღემდეა. ყველა 100 დღე ერითროციტის სიცოცხლის ხანძლიობაა ჩათვლილი. მოდით ახლა არ ვთქვათ, ეს კი არის ასე, მაგრამ ადამიანის ორგანიზმში არიან უჯრედები, რომელიც საერთოდ არ მრავლდებიან. რამდენი რაოდენობითაც წარმოიშობა, იმდენი ვიარე სიცოცხლის ბოლომდე. ესე იგი, მისი სიცოცხლის ხანძლიობა ადამიანის სიცოცხლის ხანძლიობის ტოლი ყოფილა. ეხლა უჯრედის სიცოცხლის ხანძლიობა შეიძლება იყოს 1 საათი და შეიძლება იყოს 120 დღე. 1 საათი, მაგალითად, ლორწოვანის უჯრედები განახლდებიან დაახლოებით 6-8 საათში ხდება მისი განახლება. კუჭის ლორწოვანის უჯრედები იმის მიხედვით განახლდებიან, რა ნივთიერებას ღებულობ. თუ ალკოგოლია მიღებული, მაშინ უფრო სწრაფად მიმდინარეობს მისი განახლების პროცესი. ნახეთ, საინტერესო გახლავთ ერთი გარემოება, რომ ყოველ 383 დღეში ორგანიზმის მთლიან განახლებას აქვს ადგილი ყველა უჯრედი თითქმის გარდა იმ უჯრედებისა, რომლებიც არ მრავლდებიან, გამოცვლილია ადამიანის ორგანიზმში. ესე იგი რა, ყოველ 383 დღის შემდეგ ადამიანი ბუნებას უბრუნებს ორგანული ნივთიერების იმ რაოდენობას, რასაც თვითონ იწონის.
გაზრდებია და ასე გრძელდება მთელი სიცოცხლის განმავლობაში. ასე ჩვენ ამას ვისწავლეთ დეტალურად, როდესაც ცალკეული ქსოვილებზე გვექნება შესწავლილი. 72 წლის ადამიანში ძლოვანი სისტემა 25 ჯერ არის განახლებული. Ეხლა შემდეგში, როდესაც ჩვენ შევისწავლეთ ადამიანის კანს, როდესაც შევისწავლეთ ძლოვან სისტემას, მაშინ ნახავთ, რომ ეს განახლების პროცესი მიმდინარეობს თურმე ისე, როგორც ქსეროკოპირების აპარატის ფუნქცია არის. ესე თითქოს ქსერო ასლები იღება, მაგრამ ქსერო ასლი მიიღება მხოლოდ გადაღებული სურათიდან. Ამიტომ, როდესაც უკვე 25 ქსერო ასლია გადაღებული, 25 ქსერო ასლი განსხვავდება დედანისაგან და დედანისაგან რო განსხვავდება ის ქსერო ასლები, მიტო განსხვავდებით ჩვენ 70 წლის ასაკში იმ ასაკისაგან, რომელსაც 16-17 წლის ასაკი ჰქვიოდა. ესე იგი, ასაკობრივ ასპექტში ჩვენ ვისწავლით შემდეგ ადამიანის ორგანიზმის აღნაგობას და ეს თვითონ შედის ადამიანის ანატომიის შესწავლაში. ეხლა მოდით ასე ვთქვათ, ესე იგი, უჯრედთა და უჯრედშორისი ნივთიერების ერთობლიობა ყოფილა ქსოვილი. Თუ უჯრედშორისი ნივთიერება არის თხიერი, მაშინ თხიერი ქსოვილი იქმნება. Თუ უჯრედშორისი ნივთიერება არის მყარი, მაშინ მყარი ქსოვილი იქმნება. Თუ უჯრედშორისი ნივთიერება არის ელასტიური, მაშინ ელასტიური ქსოვილი იქმნება. ნახეთ, მყარი ქსოვილი, ცოცხალი ქსოვილი არის ზვალი, თხიერი ცოცხალი ქსოვილი გახლავთ სისხლი და ელასტიური ცოცხალი ქსოვილი გახლავთ ხტილი, ხტილოვანი ქსოვილი. მაგრამ ნახეთ, ძირითადად 4 სხვადასხვა კატეგორიის ქსოვილები გვხვდება. ეს არის ეპითელური ქსოვილი, ანუ მფარავი ქსოვილი, რომელიც გარედან მფარავს ადამიანს, ამოფენს ღრუ ორგანოებს შირნიდან, ამოფენს სიზარღვებს შირნიდან, ერთმანეთისაგან განსხვავებულია ეპითელური ქსოვილი, ახლა გაჩვენებთ მე მაგას, და ქმნის ძირითადად ჯირკვლოვან სისტემის ორგანოებს. Საოფლე ჯირკვლები იქნება ესა, თუ ლიმფური ჯირკვლები იქნება ეს, თუ სხვადასხვა ჯირკვლოვანი ორგანოები. ეპითელური ქსოვილის შემდეგ ყველაზე დიდი რაოდენობით არის შემაერთებელი ქსოვილი, ყველა ის, რაც მე შემოვითვალე, თხიერი, მყარი და ელასტიური შემაერთებელი ქსოვილები გახლავთ. ცალკე ქსოვილი არის კუნთოვანი ქსოვილი, რომელსაც ბუნებამ დააჭისრა ერთი ფუნქცია: გაღიზიანების დროს შეიკუმშოს და მოდუნდეს, დამოკლდეს და დაგრძელდეს. და ასევე გახლავთ ნერვული ქსოვილი, რომელიც ქმნის ძირითადად იმ ორგანოს, რომელიც ტვინის სახელწოდებით არის ცნობილი. აი, აქ ჰისტოლოგიურად წარმოდგენილი არის ეპითელური ქსოვილის სხვადასხვა სახე. აქ არის ერთშრიანი, ორშრიანი, მრავალშრიანი, ცილინდრული, ბრტყელი ეპითელური ქსოვილი, ეს არის მფარავი ეპითელური ქსოვილი. ეს ნახლავთ კუნთოვანი ქსოვილი, ნახეთ, რომელიც ქმნის ადამიანის ორგანიზმის სხვადასხვა კუნთებს. კუნთი შეიძლება იყოს მოკლე, კუნთი შეიძლება იყოს გრძელი, კუნთი შეიძლება იყოს მრგვალი, კუნთი შეიძლება იყოს ბრტყელი, კუნთი შეიძლება იყოს ფრთისებრი, გასაგებია, ნახევარ ფრთისებრი, კუნთი შეიძლება იყოს ტრაპეციული, სხვა, მაგრამ ორი სახის ქსოვილი, გვეგონა მაშინ, რომ იყო, ეს იყო განივზოლიანი და გლუვი, და ამ კათედრის დამაარსებელმა ალექსანდრე ნათიშვილმა გასული საუკუნის 30-იან წლებში თქვა, რომ კუნთოვანი ქსოვილი ორი სახის კი არ არის, განივი და გლუვიო, არამედ არის მესამე სახეცო, ეს არის გულის კუნთი, რომელიც გავს განივზოლიანი კუნთს და განივზოლიანი კუნთი არ არის, გავს გლუვი კუნთს და გლუვი კუნთი არ არის. მოქმედებს ისე, როგორც გლუვი კუნთი, ჰისტოლოგიურად არის, როგორც განივზოლიანი კუნთი. გასაგებია? აი, ვერძე კიდევ წარმოდგენილი გახლავთ ურთულესი ქსოვილი, რომელსაც ჩვენ შემდეგში ვისწავლით, ეს არის ნერვული უჯრედი და მეტი ერთობლიობა, რომელიც ნერვული ქსოვილის სახით არის წარმოდგენილი, ქმნის ისეთ ორგანოს, რომელიც განაგებს სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით აბსოლუტურად ყველას და ყველაფერს, ყველა იმ პროცესებს, რაც ადამიანის ორგანიზმში მიმდინარეობს. მყარი შემაერთებელი ქსოვილებიდან საინტერესო გახლავთ საყრდენ მამოძრავებელი აპარატის შემადგენლობაში შემავალი ქსოვილი, რომელსაც ძლოვანი ქსოვილი ჰქვია. ნახეთ, წიგნებში კარგად არის დაწერილი ამის შესახებ. ძლოვანი ქსოვილი შეიძლება ძლოვანი უჯრედებისაგან, ოსტეობლასტებისაგან და ოსტეოკლასტებისაგან. ოსტეოკლასტი და ოსტეობლასტი ერთმანეთის ანტაგონისტური უჯრედებია. ოსტეოკლასტი ოსტეობლასტს შთანთქავს,
როდესაც ოსტეობლასტ თავისი მუშაობა აქვს დასრულებული. ყველაფერი ეს სუას უჯრედები ერთად ქმნიან ქსოვილს, რომელიც ძლოვანი ქსოვილის ანუ ძვლის სახელწოდებით ნახლავს ცნობილი, მასში შირნით არის ღრუები, რომელიც გოვერს მაღწერა პირველად და გოვერსის ღრუების სახელწოდებით იყო ცნობილი, რომელშიდან ცისხლი მიმოიქცევა და ნახლავს ცოცხალი ქსოვილი, რომელსაც რეგენერაციის ანუ განახლების უნარი გააჩნია. ამას ჩვენ შემდეგში ვისწავლით. გარედან ეს ქსოვილი დაფარული ნახლავს თხელი აბრით, რომელსაც ძვალსაზრდელა ქვია. დავიმახსოვროთ და შემდეგი ლექციის თემა, რომ ძვალსაზრდელა ძვალს მხოლოდ სიგანეში ზრდის, ძვალსაზრდელა ძვალს სიგრძეში არ ზრდის. აი ეს მინდა გითხრათ, სისხლი გახლავთ, ეს ნახლავთ საოცარი სითხე ადამიანის ორგანიზმისა. Რატომ საოცარი სითხე? თქვენ ისით, რომ პავლოვი გახვდათ მორწმუნე. Da, მორწმუნე იყო ქრისტიანი სარწმუნოება და ეკლესიური პიროვნება გახლდათ. Მას რო შეეკითხეს, რომ ამხელა მეცნიერი ხარ, ნობელის პრემია მიიღეთ, ეს ქრისტეს არსებობაში ხარ რო დარწმუნებულიო? Რა უპასუხა იცით? Თქვენ ერთი წვეთი სისხლი ნახეთ მიკროსკოპის ქვეშ შირნით რა არის და დარწმუნდებით, რომ ის რაღაცა ძალის მიერ არის შექმნილი, ეს წარმოუდგენელი კოსმოსი, რომელიც თითოეულ წვეთში არის გაერთიანებული, მარწმუნებს იმაში, რომ რაღაცა ძალით არის შექმნილი ეს ყველაფერი. წარმოგიდგენიათ? სწორედ ამიტომ მე თქვენ გეტყვით მხოლოდ ერთ გარემოებას. სისხლის შემადგენლობა, მოდით ვთქვათ, დავიმახსოვროთ დღეს, რომ შემდეგ ყურადღება გაამახვილოთ ამაზე და სახლში რომ იბრძანდებით, კიდევ დამატებითი ლიტერატურა მონახოთ. სისხლის შემადგენლობა იცვლება მყისიერად, როცა გვიხარია, როცა არ გვიხარია, როცა ვტკივა, როცა ვმღერით, როცა ვცეკვავთ, როცა ვმუშაობთ, როცა გონებრივად მუშაობთ, როცა ფიზიკურად მუშაობთ, როცა ფეხზე ვდგევართ, როცა ვზივართ, როცა ვწევართ, როცა ვისვენებთ და როცა არ ვისვენებთ. იცვლება მისი შემადგენლობა, იცვლება რა მუდმივი განახლების პროცესი მიმდინარეობს მასში. ყოველ ერთ წამში 2 მილიონამდე ერითროციტი ხვდება მის ადგილზე, ახალი ერითროციტი წარმოიქმნება. თქვენ გასავლით შემდეგ სისტემას, იმუნურ სისტემას, რომელიც საოცრებაა. საერთოდ ადრე ეს სისტემა საერთოდ არ ისწავლებოდა, მე-20 საუკუნის ბოლოს დაიწყეთ მისი სწავლება და მით უმეტეს მორფოლოგიაში მე-20 საუკუნის ბოლოა და ახლა მიმდინარეობს ზუსტად კვლევები ამ იმუნური სისტემისა და თქვენთვის კარგად არის ცნობილი COVID-ის ინფექციასთან დაკავშირებით რა როლი ენჭება ამ სისტემას. ეს სისტემა მანამდე მილიონი წლებით ადრე არსებობდა, რაც COVID-ის ინფექცია იყო და ეს სისტემა თითოეულ ერთუჯრედიან ორგანიზმში არის თავისი იმუნური სისტემა, რომელიც მას გარედან შემოჭრილი აგენტებისაგან იცავს. რა შეგვია? აი ეს ყველაფერი სისხლის საშუალებით და ლიმფის საშუალებით ხორციელდება მისი მოძრაობა. ეხლა უბრალოდ ერთ რამეს თუ ავიღებთ, რომ ხვედრითი წონა სისხლისა, უფრო სწორად თქვა თქვენ რომ კარგად დაიგოთ, სისხლის სიბლანტე. თურმე იცვლება, როცა სისხლი მიედინება მსხვილ ყალიბის სიძარღვებში, როცა წვრილში მიდის იცვლება, როცა კაპილარში შედის კიდე იცვლება, შემდეგ როცა დიდში უბრუნდება, ისე უბრუნდება თავის ნორმალურ მდგომარეობას მისი სიბლანტე. წარმოგიდგენიათ? ფიზიკური დატვირთვის დროს კაპილარში გატარებული სისხლის ფიზიკური მდგომარეობა სხვა არის, აორტაში გატარებული სისხლის ფიზიკური მდგომარეობა სხვა არის. სწორედ ამიტომ ის ნახლავთ ცოცხალი ქსოვილი, რომელიც ადამიანის ორგანიზმში მიმოიქცევა, რათა ტრანსპორტირება გაუწიოს იმ ძალზე მნიშვნელოვან ნივთიერებას, რომელიც ჯანგბადი ქვია. თუმცა ჩვენ გვექნება ლექცია, როდესაც ჩვენ ვისაუბრებთ, რომ ჯანგბადი არა მარტო აცოცხლებს ყველა ცოცხალს, არამედ ჯანგბადი ნახლავთ ერთადერთი ნივთიერება, რომელშიდაც კოდირებულია თვითონ სიკვდილიც და სწორედ ის კალავს და სწორედ ის წვავს და სწორედ ის ჟანგავს ყველაფერ იმ პროცესებს, რაც ადამიანის ორგანიზმში მიმდინარეობს. ეხლა მოდით ვთქვათ ასე, ორგანიზმი მთლიანად როგორ განიხილება ანატომიაში? ანატომიაში ორგანიზმ მთლიანად ჩვენ განვიხილავთ ვერტიკალურ მდგომარეობაში, მდგომს სამ სიბრტყეში, სამ განზომილებაში. ერთი გახლავთ ჰორიზონტალური სიბრტყე, მეორე გახლავთ მისი ორი ვერტიკალური სიბრტყეები, ერთი საგიტალური, ანუ სიბრტყე, რომელიც გაივლის ადამიანის შუბლიდან, აი ასე გაყოფს თელ ორგანის შუაზე, აი ასე გაყოფს თელ ორგანის საგიტა
ბერძნულად ნიშნავს ისარს და გამჭოლის სიბრტყეა ეს გაივლის თელორგანებში და რაც შეიძლება ამის პერპენდიკულარულ სიბრტყეს მეორე სიბრტყე ახლავთ ფრონტალური სიბრტყე ანუ შუბლის პარალელური სიბრტყე რომელიც აი ასე შვაზე გაყოფს ორგანის წინა და უკანა ნაწილებად ანუ მუცლის მხრივი და ზურგის მხრივი ნაწილები ანუ მუცლის მხრივი ანუ ვენტრალის ესე იგი მუცლის მხრივი და დორსალის ანუ ზურგის მხრივი. გასაგებია? ესე იგი სამივე ეს სიბრტყე წარმოდგენილი გახლავთ ისე რომ ნებისმიერი პროცესი, ნებისმიერი ორგანო, მისი დასაწყისი, მისი დასაზრული, მისი საზღვრები სამ განზომილებაში გახლავთ წარმოდგენილი. Ну ამას წირნებში კარგად ნახავთ. ეხლა თვითონ რაც შეეხება ადამიანის ორგანიზმის აღნაგობას, ადამიანის ორგანიზმის აღნაგობის ტიპები ამ კლასიკური ტიპები მოცემული, ამ კლასიკური ტიპებიდან განსხვავებული გახლავთ ერთმანეთისგან განსხვავებული ტიპებია. აი მაგალითად ეს ტიპი, რომელსაც აქ ექტომორფული მორფული აწერია, გახლავთ გუნტერდის ტიპის აღნაგობის ნახეს კერდის ზედა ნაწილი და შუა ნაწილი ერთნაირი აქვს. ეს მეორე მეზომორფული, ანუ საშუალო გახლავთ, რომელიც ქვედა ნაწილი უფრო ვიწროა ვიდრე ზედა ნაწილი, შებრუნებით გუმკერდის გარშემოწევლობა უფრო დიდია ვიდრე მუცლის გარშემოწევლობა და ენდომორფული, ანუ როდესაც სიგანეში უფრო მეტია. Ну, უფრო კარგი და უფრო მისაღები და უფრო ну, ახლა ძნელია კლასიფიკაციაზე თქვა მისაღები, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანი გახლავთ მეორე კლასიფიკაცია ამას ნახავთ ჩემ წიგნებშიდაც. ეს არის დოლიქომორფული, ბრახიმორფული და ნორმომორფული. დოლიქომორფული გახლავთ პიროვნება, რომელიც არის მაღალი და გამხდარი. ბრახიმორფული გახლავთ პიროვნება, რომელიც არის განიერი მსხვილი და მოკლე კიდურებით. და ნორმომორფული გახლავთ პიროვნება, რომელიც ეტევა გარკვეულ სტანდარტებში. არა იმ სტანდარტში, რომელიც გორონებმა კარგად იცის 90, 30 და 90. არა თუ 60 და 90, ასე არა. 60 და 90, არამედ იმ სტანდარტებში, რომელიც ნორმალურად ნორმალურ პროპორციას ქმნის ადამიანის ორგანიზმისა. დიახ, აი ეს ნახვთად ძირითადი ნაწილი აი იმ სალექციო თემისა, რომელზედაც ჩვენ დღეს უნდა გვესაუბრა და ამით ვთავრდება თვითონ.